შეერთებული შტატები ეგვიპტეს დემოკრატიული გარდაქმნისა და ეკონომიკური განვითარებისთვის 150 მილიონი დოლარით დაეხმარება. ამის შესახებ შეერთებული შტატების მდივანმა ეგვიპტესა და ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებზე კონგრესთან საუბრის შემდეგ განაცხადა. ჰილარი კლინტონმა სიტყვით გამოსვლისას ბაჰრეინის ხელისუფლებას ქვეყანაში შექმნილი არეულობის გამო თავშეკავებისკენ მოუწოდა და ისრაელ-პალესტინის ურთიერთობების მოგვარებაში შტატების როლზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. შტატები მზადა ეგვიპტეს დახმარება აღმოუჩინოს. მოხარული ვარ განაცხადონ, რომ ქვეყანას 150 მილიონ დოლარს გამოვუყოფ. ეს ფონდები საშუალებას მოგცემს ეგვიპტელ ხალხს უკეთესი მომავლისა და წინსვლის საჭიროებისამებრ უპასუხოდ. ამასთან ერთად შეერთებული შტატები ეწინააღმდეგება დემოკრატიული ინსტიტუტების წინააღმდეგ მიმართულ ძალადობას. მე ვესაუბრე ჩემს ბაჰრეინელ კოლეგას და უსაფრთხოების ძალების ქმედებების გამოღრმა მწუხარებას გამოვხატავ. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ კონსტრუქციულ დიალოგში საზოგადოების ყველა სექტორი აქტიურად უნდა ჩაერთოს.